აუ, ეხლა უნდა გითხრათ რაღაც. მე მინდოდა უგების ყიდვა, აი რაღაცა უგები არის ერთის 15 სანტიმეტრიანი. ხო ძალიან მიყვარს ისეთი მაღალი ფეხსაცმელები, აი რა გავაკეთო არ ვიცი, ოღონდ ისეთი, ანუ ქუსლიანი კი არ მიყვარს, ანუ პლატფორმაზე რო არის, მაღალი რო არის და აი რომ 1.54 მ ხო ვარ და ესე უცებ რომ 1.70 რო გავხდები და ისეთი ფეხსაცმელები ვიყიდე და ეხლა გითხრათ რა მოხდა. აი ეს არის, რა ქვია, აგმა თუ უგებმა თუ რაღაცებმა გამოუშვა მოკლედ ისეთი ფეხსაცმელი რაღაცა ჯანდაბა ქვია. აი მე ეს ფეხსაცმელი დავინახე და გადავიდიე, მეთქი აი იქ ვყიდულობ, მეთქი შევარდი უგების საერთო და ღირს $200 თუ 190 დოლარი თუ რაღაც. მე მაგის გადამხდელი ხო არა ვარ. ეხლა წავედი შინზე თუ შეინზე თუ რაღაც ესე. წავედი შეინზე და აი იმდენი ვეძებე, იმდენი ვეძებე, იმდენი ვეძებე, რომ დღეს მომიტანეს. ანუ სადღაც 200 დოლარიანი ფეხსაცმელები 20 დოლარად შევაგდე და იცი განახოთ. იმ სიმაღლე ვარ თაბრმე ყველა. აი მე ხა გამოვედი გარეთ, რომ გარეთ დაგდოთ სადმე და კარგად დაგანახოთ, იმიტომ სახლში ვერ მოვახერხე, სად დავდო ტელეფონი, მოიცა? რაღაცაზე მინდა რომ მივაყუდო. აი აქ მივაყუდე. აუ იცით რა სიმაღლეზე ვარ? აუ ხო ძალიან მაღალია. აი მე ძალიან მაღალია. ადვილ ესე რომ კი არა ხან პლატფორმა, მაგრამ აი ძალიან მაღალია. გემთი ახლა მგონია რომ რაღაცა უფრო კარგი ჰაერით სუნთქავ. ანუ როგორი კარგად ხართ მაღალი ხალხი ესე. ხო ძალიან მაღალია. ეს შეგიძლია მოხსნა ის ზევით რაც მიკეთია, თასმები შეგიძლია მოხსნა და ჩუსტიკებივით ამოისვა და გავარდე. მაგრამ მეშინია რომ არ.